Rokort megoman. Şeyi gari kovmen abi. Ha? Gel.
Ara,
Kerim. Anı yani. Bu tut zalyaştır da vitandrum. Ayı maşıya soru, çoğuz gitar. Yasa gedi ya? Yasa gedi. Kremont yoriga mogu gizam et. İşe gavak eti prumara sadi zahar çakrema. Şen ahar şeş magis peho.
باشه بود. چه مسلمانده من کنست خیلی عرب نه. مولا چه اکسانده که کسی ایرنیم. چه تختی؟ چه مسلمانده من کنست نه او داره که. اهی گوگو با. مهان نه رو موی خانه؟ نهی کرگه. راست اکمرو. سواری ارکیتکتوری. موبیل که تبی سکمرو گرگدد بلا. گرجه رو بیت بله برادا. ایسر دینام دگیا. گاگو نمسار اصورس. سمسو خاروه. ایکلار ایس کواد خوم شوینی ایری مساوه. تا بیورت یافی. توی زده که دادم که تری مختت. میمیس. فکرو خوم سکمه یکم دیار میوان. شوید تبی دوارت منو اندرو ولادیمیروویچ. توی نو که دیچیت. Birebe ona şey usturulu. Çat kadın.
ძლი როგორ ციკრა მოხედიჩემ და ჩემუბადარა ლია ერთი ვაფისტავსო დადგაჟავი როცა საჭირო გახსნა ჩემი ხელაონება მოდი დაჯექი მოდი მოდი ნუ ჩქოდია ქალო მე ბესუბგა მეწერტა ხედავ ხედავ ახლა ყველაფერი გოჯა ციკდება ისე კაკა მშვენიერებ აუცილებლად მოეწონეთ ძი ძიც მისად მოეწონეთ სიყვარული ყველაზე დიდი გრძნობა ამ ქვეყნას ლუბის ეუაზრაფი პაკორმი ხუმეგონია კი მაგრამ ჩემთან ამას არავითარი კავშირი არ აქვს ხო როგორ დაგვას ხა არის ვასხილი მხოლოდ თავისთვის არის აგრეთვე თავისთვის და სხვისთვის შენ რომელი გინდა მე თავისთვის და სხვისთვის რაცევი და ის კივისი მაგრამ რა კიბავსა და ის რომ არ ვიცი თუ მეს მოურია კულულები ეს გავრიო ნაპირს შორდება უყვარს როცა ნაპირზე დარჩენი ქალს ნიავქარი კულულებს უწედავს არადია შესაძლოა ეს გავრი არ არის ფრიავისთვის კი სულერტია მაგლიდან მაინც არ მოშანს ამიტომ შეიძლება სულ სადან დავარცხლა სადად არ მიყვარს მოიცა ხალო იქნება ზოდეგ დიკოსია მაშინ რაღა თქმა უნდა ყველაზე უკეთესი იქნება ექვსთვიანი წვრილი ხმეული არ არის ექსულ არ ჩემ არის ასეთიცა ასეთი მაგალითად უფრო ბოსტონ არქიტექტორებს კარგი ძია სანდრო ეს იყოს მეც ნუღარ ვეძებ ეს იყოს
გაიგებებ. რაო? ხომ გეუბნებოდი რომ არ შეიძლება უცხო არქიტექტორის მანქანაზე მაგოგოს დასმა? უნდა მოახდეო ნოი გოგოა ქედანა. აი ეს არის ლია. ისე დააქროლებს მანქანას როგორც კარგი მოჭირითა. ეს კი ჩემი საცოლეა, თამარი. გაიცანი. თამრიკო. რა დაარგდაცი ხარ? განსაკუთრებით დღეს. არ დაგავიწყდე სექსაზე. ფუნიკულორზე. Yeah, it's a salad.
ლია, ისანა. საქროა. საქრო? თავარი არქიტექტორია. მანქანა, მალე ახალ ბინასაც მიიღე. Калево, калево. Шебрацули гочи тхемли. Мометсяк, гочи ар шейдзеба. Гашен холод босмури гечмева. Бусья. Мойца, мойца, мойца. Диане. Мера зарадарев. Дизадарев да тави сатру. Сатруле? ძალიან მოხარული ვარ. მე ოსაპარიკ მახრუში უნდა დავიყვა. უკვე? უკვე. ოჯახური ცხოვრების ლამაზად მოწყობა ეგეც დიდი ხელოვნებაა ჩემო მეგობარო. ისურვებ ამ დიდ ხელოვნების დაუფლებას. ადი, არა. არა, ჩვენ ვერ ისწავლეთ. თქვენ გამინდა. თუ შეიძლება. რატომ? რატომ? შენ ხომ თხოვდები? მოგიყვება. ეს ჩვენს მეგობრობას ხელს ვერ შეუშლის. ის არცე გვაქვს. აგერ არ მყავხარ? კლიენტი უნდა მოგიყვან. აი, სწორედ ისე უნდა განვაცხნოთ, ზუსტად ისე, როგორც ლიას კონდა. კი, მაგრამ თქვენ დასმრუნული ხართ, რომ იმას ასეთი ვაცხილი მოეწონება? დარწმუნებული ვარ. ლიას უნდა ეს ფილმისთვის თავი მოეწონებინა. პასუნეთი, ზედერი პროფესორი მოხიბლოს, როცა გამოსცებს აბარებს. გამოსცებს? მას? ჩვენი ლია ხომ დაუსწრებელზე სწავლობს ინსტიტუტში, თქვენ? მე? თხოვდეთ? ლია! ჩაკაებული ხარ? როგორ ცხოვრობს? არ გაჩერებას იძებ. დავიდეთ ჩემთან. როგორ გინდა? ხო,
ჩვენ დღეს რაღაც უცნაურად ხატკაჩუნებული. ფიქრო. ამოცანა ხომ არ გამოკლა? დიახ. ძალიან რთულია. ძალიან. ორ უცნობიანი? ერთ უცნობიანი. ეგ ხომ ძალიან ადვილია. არც ისე. ის მოსულხარ. სახიანი თუ გიჭირდება. კულტურის სასახლეს აშენებს? არა, საცხოვრებელს. ოო, ძირულად ხოროთ. ჩვენი მასალა, ლამა, კეთილშობილი და მეტად გამძლეა. იმაგრამ თქვენ არ გვაძლებთ საშუალებას გამოვიყენოთ ეს მასალა. ჯერ კიდევ ძველი წესით ამუშავებთ. ამიტომ ეკლარის ქვაზე სამჯერ ძვირიჭდება. გვპირდებიან მექანიზაციას. კარგახანია მესმის. შევარ ტუფზე უარი მითხრა თქვენ სალახს შემოვსვარეთ. იცოდეთ ყველაფერი? მადლობთ. აი უკვე სურდოთ შემეღარა. ახლა ამერიკოსგანაც მოხვდება. Oh.
შეგიძლიათ გარაში დაბრუნდეთო. და დაემართა ეგ. არაფერია, ქორწინებამდე მორჩება. დაბრუნდით, მიგიყვან. არა, გმადლობთ, მიაქვეთ ხორო ფუტხეში. Şeyle bana ko. Mutlaka.
აი, იმ ოთახში შედიშვი. გმადლობთ. თქვენთვის არ უკვამთო მე ავადავ. დიახ, მიხრეთ, მაგრამ მოვედი, ხომ არ გნება? გმადლობთ. დაბთან. რა უდრო დროს გავხდიავად. ჩემი ბრალია, მე გაგაცივეთ მაშინ. მართლაც. ჯერ გამაციეთ, შემდეგ გამაკრიტიკეთ. თქვენგან საერთოდ დიდად პატივნაცემი უფროსი ვარ. თქვენ მოგიხდებათ ბორჯომი ცხელი რძით. ჰეკი მართალია. დედა, ყოველთვის ეგრე მაშინს ხომ? ბორჯონი გააქვთ? არის. რძე? ო, რძე მგონი არ უნდა იყოს. ახლავე. არა, და რამაც არ არის. არა, და ლია. ვარ გაგიჟებო ხა? ხა? არა, ხენ არა, ბატონო. მალე დაлагდება. ძროს, მაგარი ხელი უნდა კონდეს. უნდა კონდეს. კმაგო. ისკი მანდარის დას პირველადა ხო ეგ ისეთი რამ არის ეგ ჩემ ქმასაც ეკურკურებოდა არ ვიცი ყველაზე ბოლოს ჩვენ ვიგებთ ხოლმე ჯირიმე შენი გიორგის მაგრად გააკრიტიკა კრებაზე მე უბნებ შენი არ გჯერა ხკითხე გიორგის თავად გეთ ახლავად მყოფობა გაუგია და თავსევლება ორა ეშმაკურათი ქცევა შენ დაგასაყოლე მაგ თქვენ დაქორწინებას სანამ ბინას არ მიიღებ დავა როგორ ერთად ახში ხომ არ ვიქნები ეგ მართალია მაგრამ ნიშნობის მოწყობა მანამდე ხომ შეგიძლია? ეგ მე ციფიქრე. და რაღაც საფიქრალია, ჭირიმე. შემოიარეს საღამოს, ყოველივე გადავდეკეთ. აბა კარგად მენახე, ჩემო კარგო. საკომისიოში მაგვიანდება. განირეკეს რაღაც არაჩვეულებრივი ჩინური ხალათი მიოღე. გამოცდები როდის გეცდება? სამისის შემდეგ. მოდი ერთი ზოგრამეში მეც გამოგა. ოი არა. რა მოგივიდათ, მე ხომ ნიშანს არ დაგიწერ? მე ნიშნია თქვენი. ჩემი? ერთადერთი ადამიანი, რომელსაც ჩემი ეშინია. რადგან აგრე აუცილებლად უნდა გამოგცხადო. ოი არა. ო, თამარ, დაკარგია რომ მოხვედი. სწორედ ახლა ლიასაცის მინდოდა მეთქვა რომ მანქანით მოიყვანე. რა დაგემართა? გავცილდი. რატომ უნდა გავიკო მე? ყველას კარგი დამშვიდი არაფერია. ლიამ უკვე დამალევინა ზიანი ბორჯო. ზიანი? რატო? ტრაგედია? კაცებულზე ასე იციან ხოლმე. არ ვიცი, არ ვიცი. შუბრი ტრელი გაქვს. აქ ხაერით დახუთულია. რაც შეიძლება, ცოტა უნდა ილაპარაკო. მე წავა. მანქანა დაგჭირდება. თუ დაგჭირდება დაგრეკავთ. რატომ ასე უხეშად, თამარ? წადი დააწნარ, უთხარი შინ წავიდეს. კარგი, კარგი. მანქანა დაგჭირდება. დავშვით. ლია. რა მიეთი წრდეში? მანა თითო ხვედი შაურ. ბოთლისაც ექსი ადასი. ათუნია. კმარა ხომ? შენ თქვენ ახალ
შევასრულე. გმაყოფილი ხარ? როგორ მიჩქარება, მალე გადავიდე და დავბინავდე ჩვენ ბუდეში. ნიშაში დაბალტახ ჩაბგამ ფართე. იქვე სადგამთან ტელეფონი მექნება. მინდა ყველამ შეიტყოს, რომ მე ნიჭერი არქიტექტორი გიორგი მუხაძის მეუღლე ვარ. თამა. გიორგიო? იცი რა, გიორგი? მოდი ნიშნობა მოვაწყოთ, ა? შენ მოხვა? დაი ამ ციცზე ქორწინების ბეჭედს. დასამბობ, თამა, ჩვენს დროში ვინ ატარებს ქორწინების ბეჭედს? ატარებენ. ან რა ატარებს ვლადიმიროვიჩი? ბუბუსია, როგორ დავიდე რომ ასე გინიშნავს? ხოდა მე მინდა, რომ აი ამ ციცზე. აი ეს ბეჭედი მართლაც კარგია. ო, გოხტა? ძალიან. მისთვის კი აი ეს არის ჩიოთ. ეს მოულოდნელი სიურპრიზი იქნება. უკაცრავად, ლიეჭელი ძერ ცხოვრობს? აი თვითონ. გამარჯობა, ლია. ხვალიდან უკვე გავდივარ სამუშაოზე. ბოგდან, გამოგინიდა შილა. თედა, ეს არის გიორგი მუხა. ბოგდან, გმადლობ. ერთი წუთით შემოვიარე ლიაზან დაფიქილებლად. მართალია ვიწროფათ, მაგრამ სტუმარი მუდამ სასიხარულოა ჩვენ. სულ მალე თქვენ ახალ ბინაში გადახვალთ და იქ ფართოდ იქნებით. რავი, შეჩეულიათ ამ ძელ საბოდას. არაუშავს და ახალსაც მალე შეეჩერე. ე, ახალგაზრდებისთვის ყველაფერი იოლია, შილო. ჩვენს გადაგვიყვანთ იმ ახალ სახლში. ეს ვალიკოს დედა. აა, მე და თქვენი ვაჟი ვიცნობთ ერთმანეთს, თავგამოდებული ფეხბურთელია. ალბათ გამიხ. ალბათ? ია. შეიძლება ვინახო? მოგწა. ვალიკო, შვილო, შენთან სტუმარია. გამარჯობა, ვალიკო. გამარჯობა. გამოგივიდა. ფეხბურთელის ავადმყოფობა სად გაგონია? მე უკვე მოვრჩი, მაგრამ დედა არ მიშვებს კარ. დედა არ გიშვებს? გადავთხვიდე გავადიდო ბინების რიცხვი და კეთილ მოვაწყო. და ნამ მე ვარ აქ უპროსი ჩემი მეგობარო. ამ საკითხს მე ვწკა და არა თქვენ. ისე ხუბობენ? დიდი და ნისუნდავა. სუ. აი, დახადი ისე როგორც თქვენ. აბა, ნახოთ, ნახოთ. ოღონდ კარგია, კარგი. ბინათა განლაგება ძალიან კარგია. ხოლოდ აქ ვერა გაქვს კარგად შეფიქრებული. აქ კაპიტალური კედელია საჭირო. როგორ? კონსტრუქციაზე მოითხოვ შილო. არავითარ შემთხვევაში მინისტრია დაფიქსირებულია პროექტი არ გადავაკეთებ. გიორგი ზევწუხვარ. ვატყობ სამინისტრომდე მივა ეგ საქმე დამკვეთამდე. ეხ მინისტრი არ არის. კი, მაგრამ სამუშაოს ასეთი. და დადიცეთ მან გარის არგაბარებს. მეტი თან ნახა, ქალიშვილო. რამდენჯერ გეუნებიან მინისტრი არ არის. თავი დამალებით არ მცალია. არ მცალია. ამის ის ხოქ ცალია. გამარჯობა, გამარჯობა. ჩვენი მინისტრი ახლა. უკაცრავად მინისტრი ხომ არ არის? ეს? არა. ვინ დაწვა? მე, მინისტრი. მინისტრი? ო. ო, რაღია. წერგო, შენა? წერგო. მე ვინ ლიას ვინ აბეზარას მეძახი? აბეზარას? ო, ჩვენთან შეფრებმა შემარქვე. საინტერესოა. რა საქმე გაქვს მინისტრთან? საქმე მაქვს, მაგრამ დივანი არ მისვლა. მე უბრალოდ იქ არ არისო. ვიცი კი ნამდვილად რომ იქ არის. ეს დივანი ქალები. გამოდით, მე შეგახვედრე. მართლა? ვეცდები. გამოდით. ასე წიწოდი, შოფერი, შოფერი, ყოველთვის დაეხმარება ხოლმე. შეიძლება? რა თქმა უნდა.
მართლა არ ფასდებ. დაუყვა. მომსად. მომსად. აზე. აბა ეხლა მეთხარი, რა საქმე გაქვს მინისტრთან? პოსტის ქუჩა იცი? პოსტის ქუჩა, ეგ ჩვენი სახლი შენდება. შენდება. და მე როგორ შენდება? მესამე წელიწადია იმის დამთავრებას ასევე აღარ დაადგა. ეს ზეტებიო, ეს სახიანი ტუპიო, ეს კაპიტელიო. კაპიტელი იცი რა? ზეტის თავია. ხო და ჩვენი საპროექტოს უფროსი შეხლილია ამ ზეტებზე და მოპირკეთება. თქვენმა მინისტრმა მოატარა ხელი და მორჩა. ესე არ მოსულა, არ უნახია რა შენდება, ან როგორ შენდება. მოსულიყო, ესაუბრა მუშებთან, იმ ქუჩის მცხოვრებლებთან. ო, ეგ მართალია. არ იქნებოდა ორიგო მუშებთან გასაუბრება, მაგრამ მეტად გადატვირთულია. კი, მაგრამ ამაზე მნიშვნელოვანი ნეტავი რა? ხო და სწორედ ამაზე მინდა რომ ველაპარაკო. ისე უხერხული ხო არ იქნება? არ მგონია. მე გავხეს, ხა? ეცხიც. ფარის მეშინია. მინისტრთან არასოდეს არ მელაპარაკია. ისე როგორია? უჟმური ხო არ არის? მე მგონი არ უნდა იყოს. ისე სადენ შეიძლება სახლის ამბები? მე? მე თარი არქიტექტორის შოთერი ვარ. აა ისე როგორი ბიჭია, უჟმური ხომარ? აა არა. მაგრამ საპროექტო სამართლოს უფროსი კლას ის დიდი მავნე ვინმეა? გიორგის მოხსნას უპირებს. ვის? ჩვენ თავარ არქიტექტორს. იმას უნდა, რომ მოპირკეთების ანგარიში გააკეთოს ეკონომია და ბინები უფრო კეთილ მოაწყოს, გესმის? კარგი, კარგი. ხოლა ჩასე გამოვიძახე მშენებლები და არქიტექტორები, რომლებიც აშენებენ პოსტის ქუჩაზე ჩვენ სახლს. ო, კალიშილო. კალიშილო, მოიწვიე, მოიწვიე. ხო და ეს. ესერეთის არ ვიცი ნახვა გინდოდა. და არც ისეთი უშმური ვარ. როგორ გელაპარაკეთ? რა არ გითხარი? როგორ დამემართა? არაფერი. ძალიან კარგად მითხარი ხოლმე. აი ეს თქვენ არქიტექტორს გადაეცი. მინდა ხვალიდელ თაცვირისათვის მოემზადოს. ადეზარავ. აი მის დახლებს ეგრე წარმოვიდგინე. დირფასო, რომ იცოდე, როგორ მომენადრე. ია, როგორ გამოწყობილ? მეახლა შენთან ვაბირები, წამო. წამო, გავისეი. არ მწალია ვასაი. ერილ უნდა გადავსე, გიორგი. გიორგი, ნატერი? საჩქარო. ხა მთელი დღეა დავედე. იქი თავის სასოლესთანა. მე კი მარტო მისაში. ახლა ვიდა მიყარ. მართლა? მე მგონი ყველა იცნობ.
ონდა ბედნიერება ყველასთან ამუშევარია. მადლობ, ეს ჩვენი მეგობრობის სავარგებელოა. ჩვენ ხომ მეგობრებია? ნება მიმბოძეთ, მე შემოგიერთდეთ. იცოდეთ, ვინ არასოდეს არ დამიდევია. ეს ჩიკა ბოლომდე უნდა დასალოს. აუცილებლად. ой вердавли ара ара боломде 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 გიაბოვია. მე აქ ვიცი პოცესავი კონკუდა წელი საათი. ეს კი ღვინოს მიერ. კეი. ღერი. მეორე კლასი შოფერ. რა გადირებს სულელ? მართლა სულელ.
რა მინდოდა? არ უნდა დავსულიყა. ვერ მიპატიებია ჩემი თავი. ჩემი მანქანა მეგვარ. თქვენია, თქვენი. ვიესადა? ის არ მუშაობს. დღეს მე ვარ მის ნაცვლად. რა მოუვიდა, ვათხომ არ არის? არა, შვებულებაშია. შვებულებაში. მერე და მე რატომ არაფერი არ მითხრა? არ ვიცი. წავიდეთ ახლავე მასთან. ხადია წასულა. თქვენ კარგად ვერ იცნობთ ლიას. ეჰ, რა გოგოა. მე რომ მას აგრე უყვარდე, ფეხი დავედევნებოდი ქვეყნის კიდე. ხალხს ესაჭიროება მყუდრო მოხერხებული ბინები. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვარცხობთ სახლის გარეგნულ სილამაზეს. მაგრამ თავარი საცხოვრებელი სახლი აიყოს კეთილმოწყობილი. სასცევით გეთანხმები. მე მაქვს გადაკეთებული პროექტი. კი, მაგრამ თქვენ თავში ამდებთ ანგარიშ სამხანაგო მუხაკს. პროექტს რომ აფუჭებ, დამაზეო გაღრათესავთ. მაგრამ ხომ უნდა გადააკეთოთ ყველაფერი? გადაიანგარიშოთ. ეს დამატებით დროს თაწყვეტყოს და თანხებს. ამაზე რა თქმა უნდა. ეგ არაფერია პატრიციულო ამბრო. გადავაკეთე. მოესწრება. შენ როგორც დავუკეთნი, თანახმა ვარ. გიორგი, ლიასი არაფერი ისმის? არაფერი. სულა გვირი აქ საკვარი. კარგად იცი რასაც ვამბობ. არასოდეს არ გყარები ვარ.
ვიცი რაც გიყვარდა ჩემში, რაც გიზიდავდა. რა სამო გიორგი, რა? ნუ ტირი, შენ სიცილი უფრო გიხდება. სულ ახლახან ისე გულიანად გისკისებდი. იქ სანაპიროზე შესაძლოა ის ახლა თქვენით გელოდება, რომ სახლამდე მიგაცილოს. რაღაც უცდი. დადი უამბე, თუ როგორ მოხარხებულად მასულელებდი და სართობი მასალა მაინც გექნება. ცოტა ბინების ცოტა, მხოლოდ ერთი ბინა გადარჩა. მელადეს მიეცათ. ქვრივია, ოთხი შვილის დედაა და თანაც სარდაფში ცხოვრობს. მართალია, მაგრამ თქვენ შოფერს რა უყვართ? ყოვიცით როგორ სწუხდა ჩვენი სახლის მშენებლობის საქმეზე? შემდეგ სახლში მიეცათ, ისიც მალე იქნება. უკეთესი გამოსავალი სამწუხაროდ არა გვაქვს. მაშინ გადაეცით ჩემი სახელით, რომ შემდეგ სახლში აუცილებლად ბინას მიიღებს. დავრა გამოვი. ყველაზე მეტად ჩემ ცდილობდი. დაბოდი. ეს უსვინის სობა. არ იქ იქნა ეჭვმა ლაპარაკები. ეს უსვინის კაიკაცობა. იმენა მოშლიმი, სიდა შენი გვარი. კრიტიკისათვის სამაგიერო გადაგიხად. შენ კი მისთვის მინისტრთან ადგილია. ელა. ეხ შენ ადგილზე ვიყო, იცოცხლე ვეტყოდი მაგას. საკაბრის მადლობა. Бедняги. О, чё не бедняги?